Термини фольклори პირველად 1896 წელს ინგლისელმა მკვლევარმა უილიამ ტომსმა გამოიყენა. Სიტყვა სიტყვით იგი ხალხურ სიბძნეს შემოქმედებას ნიშნავს. მას ტრადიციულ ხელოვნებასაც უწოდებენ. ფოლკლორის მდიდარი ბუნებიდან გამომდინარე ხალხურ სიბძნეს ყოველ დროში სხვადასხვაგვარი დანიშნულება ჰქონდა. ასეთ შემოქმედებაში არ არსებობს შტამპი, მაგრამ მასთან უმეცარი და ზერელი დამოკიდებულება მხოლოდ მის ავტორსა და მომხმარებელს აკრინებს. ფოლკლორი თავისი შინაარსით ეს უცხოური სიტყვა და ხალხურ შემოქმედებას ნიშნავს და ხშირად არამხოლოდ საქმეს ჩაუხედავ ადამიანთა ბაგეთაგან, არამედ სპეციალისტების პირიდანაც გამოითქმება ხალხური ფოლკლორი, რაც სრული გაუგებრობა და ამიტომ სასურველია ამგვარ სიტყვათ შეთანხმებას ზოგადად მოვერიდოთ. ქართული ფოლკლორის არც ცოდნა იწვევს მასში არასწორ ჩარევებს და შესაბამისად არა სახარბიელო, არა სასურველი პროდუქტის მიღებას. დღეს ფოლკლორისტები ძალიან ხშირად დაობენ იმაზე, რამდენად საერთოდ უფლება გვაქვს გამოვიყენოთ ეს მუსიკა და ხომ არ ჯობია ის საერთოდ მას დავანებოთ თავი და ის იყოს ისე, როგორც დღეს ჩვენამდე მოვიდა. დღეს ქართულ რადიოებში, ტელევიზიებში ძალიან ხშირად მოისმენთ არც თუ ისე სასიამოვნო და სახარბიელო ვარიანტებს ფოლკლორის, ქართული ხალხური სიმღერის. რაც შეეხება იმას, რამდენად მისაღები ან არ არის ეს მისაღები და რომელი ფორმა უფრო მისაღები და რომელი არა. ამას ძალიან რთულია საუბარი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ფაქტორისგან არის ეს განპირობებული და ბევრ ფაქტორზე როგორც ასე დამოკიდებული. მაგრამ საბოლოო ჯამში ვისი თქმათ შეიძლება გააჩნია იმ მხატრულ ამოცანას, შემოქმედებით ამოცანას, რის გამოც ეს კეთდება. აი ეს თუ გამართლებულია და ეს ნიჭიერი კაცია, მაშინ შეიძლება მივიღოთ ესე ვიტყოდ საინტერესო ექსპერიმენტი. ამიტომ ნუ ჩემთვის ყველაფერს წყვიტავს ხარისხი, როგორ არის ეს გაკეთებული. ალბათ როცა ადამიანი გარკვეულ საქმეს კიდებ ხელს, ამ საქმეში უნდა იყო გათვითცნობიერებული, განსწავლული და ეს ძალიან გეხმარება. მით უმეტეს როცა ლაპარაკია მუსიკაზე და ფოლკლორზე, სადაც ძალიან მნიშვნელოვანია იმ სივრცეში შესვლა, რასაც მუსიკალური ფოლკლორი ქვია. ეს რომ გააკეთო მით უმეტეს ისეთ რთულ კონფორმაციაში, როგორც არის ქართული ხალხური მუსიკა, რომელიც არ არის აბსოლუტურად არაერთგვაროვანია, ის არის სრულიად განსხვავებული, მას აქვს უამრავი ჰიპოსტასი და რა თქმა უნდა ამასთან ურთიერთობა ეს მოითხოვს გარკვეულ ცოდნას, განსაულობას და რამდენად კომპოზიციურად გამართულად და სწორად არის გაკეთებული ისაც გაკეთებული. მოდით ახლა 21 საუკუნეს და დღევანდელ კომპოზიტორებს შევხედოთ. გიაყანჩელი არის თუ არა ქართული პროფესიული მუსიკის განვითარება და გაგრძელება? რა თქმა უნდა არის. ბიძინა კვერნაძე არის თუ არა ასეთი? რა თქმა უნდა არის. ვატო კახიძე არის თუ არა? რა თქმა უნდა არის და უამრავი შეგვიძლია უამრავი მაგალითი ჩამოთვალოთ. ასე რომ პროფესიული მუსიკა მისი ესთეტიკის, ფასეულობების და სულიერების თვალსაზრისით არსად არ წასულა, ის განვითარდა სწორედ ისე, როგორც უნდა განვითარებულიყო. მაგრამ როგორც ყველგან, როგორც ყველაფერში არსებობს მედლის მეორე მხარე და აქაც ვიღებთ ძალიან ბევრ მცდელობას მუსიკასთან, ну, арасасруელი პირების მეახლოვების. Арасасруელი პირები არიან სწორედ ის ადამიანები, ვინც ვისთვისაც ეს ფასეულობა არ წარმოადგენს არანაირ ფასეულობას და ღირებულებას, როგორც ასეც, და ეს არის უბრალოდ კომერციული გარკვეული სარგებლის მიღების საგანი და მიზანი. ამიტომ შენ იმას რომ მოისმენდა იმ წუთში არ გესიამოვნება და ის თუ ცუდი ასე შენ ამით იმ შედევრს და პირველ წყაროს ვერანაირ ზიანს ვერ აყენებ. იმას თავისი შეუცვლელი ადგილი აქვს ძალიან მაღლა სადღაც და ეს უბრალოდ ჩაგეთვლება შენ რომ ეს არის შენი ცდა რომ რაღაცა შეეცადე რომ შეეფინიასავით რომ ფინია რომ ლომს ეთამაშება აი და ახლა რაღაცა შეეთამაშე რაღაცა და ნუ ესევე ჩაივლის ეს ცდა მიუხედავად იმისა რომ დღეს შეიძლება რაღაც გააპიარონ და მთელი დღე გიტრიალონ რაღაც კლიპი და რაღაცა ძალით ეცადონ რომ თავში ჩაგიდონ რომ ეს არის კარგი ეგარი გამორიცხული. აქ დგება კიდევ საკითხი ხალხური სიმღერის განვითარებისა. ხალხურმა შემოქმედებამ უნდა შეინარჩუნოს ის თავისებურებები, რაც მას ტრადიციულად მოხვა ჩვენამდე.
და რაც შეეხება მის განვითარებას, განვითარების ერთ-ერთი გზა შეიძლება იყოს ხალხური შემოქმედების ცოცხალ ბრუნვაში შემოტანა. ქართული ფოლკლორი ჩემს აზრით ვითარდებოდა მე-20 საუკუნეს შუა წლებამდე. და ვითარდებოდა რატომ? ის იმპროვიზაციულობა, რაც ახლავს ამ ფოლკლორს და რომელიც აუცილებელი შემადგენელი ნაწილია მის შესრულების დროს, ეს ყველაფერი იყო შენარჩუნებული, მაგიტომაც არის ამდენი ვარიანტები ხასამბეგურასი და მაგიტომ არის ამდენი ვარიანტები სხვადასხვა სიმღერების. აი საბჭოთა კავშირმა ამაშიც რაღაცა დიდი დაღი დაასვა ამ პროცესის დამუხრუჭების თვალსაზრისით, რომ ჩაითვალა, რომ ეს არის ჩვენი საგანძური, ეს სწორად ჩაითვალა, უდიდესი საგანძური, მე ხო ჩვენი ქვეყნის მაგალითზე ვლაპარაკობ, და ამის ხელისხლება აღარ შეიძლება. ეს უნდა იყოს რაღაცა შუშის ქვეშ და ჩვენ უნდა მივიდეთ, ამას თავი უნდა დაუკრათ და ჩავიაროთ დიდი პატივისცემა. კი ბატონო, რასაკვირველია. მაგისთვის არ არის საჭირო ამისთვის შუშის ხუფის გაკეთება. ჩვენ ისედაც ვიცით და ამდენი წელი მოვიტანეთ, ხო? ეს კულტურა და ტრადიცია. მაგრამ გახდა არაპოპულარული აი ეს იმპროვიზაციულობა და ასე შემდეგ, რაღაც შტამპისკენ წავიდა ეს ყველაფერი. მერე გაჩნდა მეორე მომენტი. როდესაც სცენაზე ადიხარ ეხა დახეულჩოხაში და იმაში ქალამნებში და ხარებთან ერთად არ ახვალ, ხო, ურმულის სამღეროდ. საჯარო გამოსვლას აქვს ერთი მომენტი, რომ დაუშვათ იყიდება ბილეთი აი ამ კონცერტზე. ეს არის მაყურებლის ფსიქოლოგია აბსოლუტურად ყველა ქვეყანაში. გადაიხადა იმან 1 ლარი ბილეთში. იმან რომ იყოს 2 ლარის სიამოვნება. რასაც მეც იხდის, რამდენიც მეც იხდის, იმდენად მეტი სიამოვნება უნდა მიიღოს. ამას შექმნა გარკვეული დაბრკოლებები, რომ ისეთ სტილში სიმღერა, ისეთ მანერაში სიმღერა, მუსიკალურ მანერაში, როგორც სოფელში შეიძლება სამმა კაცმა იმღეროს, სცენაზე ეს გახდა შეუთავსებადი, იმიტომ რომ ძალიან ჭრის ყურს. სცენას აქვს რაღაც ესეთ მომაჯადოებული მომენტი, რომ იქიდან რაღაცა კარგად აწყობილი, შეხმატკბილებული სიმღერა გინდა რომ ნახო. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ ეხლა სუხიშვილების შემთხვევაში, რომ ლარივით გაჭიმული ხაზებით რო დადიან. ეხლა წარმოიდგინეთ სოფელში ეგეთი ცეკვა. ხა კი, ნადურებში სადღაც უცეკვიათ, მაგრამ ეგეთ მოთხოვნა ხო არასდროს არ არის, რომ მართლა აბსოლუტური სინქრონი იყოს. ეს არის რაღაც სახალხო დღესასწაული, ესე რომ თქვა. ეხლა ის რომ გადმოიტანო იმ სახით სცენაზე, ეს იქნება ძალიან შეუფერებელი და მოუწესრიგებელი ქაოსის სტაბილიზებას დატოვებს. სცენაზე რო ადიხარ, შევთანხმდეთ, რომ ეს არის შოუ. შოუში სუბტატ უნდა იმღერო, ძალიან სინქრონულად უნდა იცეკო და ესეც აღარ არის დღეს საკმარისი. კარგია თუ ამას განათების ეფექტები აქვს კიდე და თუ რაღაცნაირად საუკუნის შესაბამისად ხდება ამის უკეთესად წარმოჩენა. როდესაც ტელევიზია იწყებს ამის გადაღებას, შენ არ შეიძლება ის ჩაბნელებულ მას გადაიღო, ხო? დამატებითი სინათლე ჭირდება ამას. არსებობს მერე მხატვრული სინათლე და მოკლედ დღევანდელობას უნდა შეეფერებოდეს. მაშასადამე განვითარებაში უნდა ვიგულისხმოთ საშემსრულებლო დონის მაქსიმალურად დახვეწა, კუთხური კოლორიტის მაქსიმალურად შენარჩუნება, ვოკალური მხარე უნდა იყოს მოგვარებული მაქსიმალურად, არავითარი მიბაძვა მოხუცების ხმისადმი და აგრეთვე შეიძლება იყოს თქვათ ერთ-ერთ ფორმად გამოყენებული შინაარსის დემონსტრირება, რამდენადაც ეს მოსახერხებელი იქნება. ქართული სიმღერა არ განვითარდება, არანაირად არ განვითარდება, თუ ანსამბლებში არ აღდგა აი ამ იმპროვიზაციულობის პრინციპი. წინააღმდეგ შემთხვევაში 21 საუკუნის ბოლოს ფოლკლორი იქნება აუცილებლად ისეთივე დონეზე, როგორც ახლა დასაწყისშია. ის შედევრები, რაც არის მომღერლების, ანსამბლის ხელმძღვანელების, ზარდითაობის მეშვეობით, რასაკვირველია შენახული იქნება, ამას არაფერი არ ემუქრება. ამიტომ ჯობია, რომ ახლა ვინც რას აკეთებს, ახლა გააკეთა კლიპი, გაუშვეს, ეს გაივლის, ეს არაფერი არ არის, სახადე ავანტყოფობას ავითარე. მაგრამ ფოლკლორისტი ჯაზმენების ხარჯზე მე ესე ვიტყოდი, უნდა მოხდეს კიდევ ერთი რაღაცა ესეთი გაბრძოლება იმის წინააღმდეგ, რომ აი რა შტამპებიც არსებობს. შტამპები მე მაქოდელობაში შედევრები, მაგრამ ის იმას ყველა ანსამბლი მღერის ესე, რომ აი ეს არის სწორი ვარიანტი. ფოლკლორში არ არსებობს სწორი და არასწორი. არსებობს
კარგი ვარიანტი, კიდე უკეთესი ვარიანტი, ნაკლებად საინტერესო და საერთოდ მოულოდნელი. ვინც გადაწყვეტს, რომ ამ მიმართულებით გარკვეული სამუშაოები ჩაატაროს, აუცილებელია ამ სივრცეში ძალიან კარგად და გააზრებულად ქმედება და ძალიან საშიშია ამ სივრცესთან უმეცარი, უწიგნური და გაუნათლებელი დამოკიდებულება. იმიტომ რომ პროდუქტი, რომელსაც შექმნის ასეთი მუსიკოსი, დროში დარჩება და ვერაფერ გაუძლებს დროს. აი ეს არის ამ შოუ.